ახალგაზრდების საპროტესტო გამოსვლები განახლდა ცოტა ხნის წინ აქცია დაიწყო ბათუმში ადგილი და მოთხოვნა უცვლელია ამ წუთებში ახალგაზრდები შოთა რუსთაველის სახელობის უნივერსიტეტის წინ არიან შეკრებილები აქციის მონაწილეების აზრით მინისტრების მხოლოდ თანამდებობიდან გადაყენება საკმარისი არ არის ამიტომ მათი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა უნდა დადგეს დღევანდელ საპროტესტო გამოსვლას სასულიერო პირები პროფესორ მასწავლებლები და სკოლის მოსწავლეები შეუერთდნენ სტუდენტები დღის ბოლოს აქციის დროებით შეწყვეტას გეგმავენ თუმცა ამბობენ რომ მოთხოვნის შეუსრულებლობა ლობის შემთხვევაში არჩევნების შემდეგ პერმანენტული გამოსვლები ისევ გაგრძელდება. ხევარ და თანამომისთვისაც და იმისათვის რომ მართლაც ჩვენ ვიზიარებთ რა თქმა უნდა იმ დიდ პროტესტს რომელსაც დღეს ყველა ნორმალური ქართველი რომელიც ცხოვრობს და კიდა საქართველოში კიდა მის გარეთ მართლაც გარეთ ვიზიარებს და ამის გამო რაც ვიხილეთ ეს არის უდიდესი ცოდვა და საშინელება რაც საპატიმროებში ხდება ჩვენ ამ აქციას დღეს ამშვიდებთ ეს აქცია არის ბოლო და ჩვენ არჩევნებამდე ვაჩერებთ პროტესტს ამ მინაჩობს იმშვიდეს საზარელობა ეს აქცია ძირითადად წარმოება იმისას რომ ეს არის და ეს მოხდეს არ ძალდობრივი ფორმით ეკონომიკური ფორმით ეკონომიკური დაშა საპროტესტო გამოსვლა გრძელდება ქუთაისში ცაგაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტები დილიდან ქუჩებში ფეხით მსვლელობას აწყობენ სისტემა კლავს არა ძალადობას ასეთია აქციის ლოზუნგი ამ ფორმით ახალგაზრდები პატიმრების წამებას აპროტესტებენ დღევანდელი საპროტესტო გამოსვლა ქუთაისის ნომერ მეორე სასჯელ აღსრულების დაწესებულებასთან უნდა დასრულდეს ჩვენ ვაპროტესტებთ პატიმართა ძალადობას ვაპროტესტებთ იმას რომ არასრულწლოვნებზე იყო ძალადობა და გუშინ იყო არასრულწლოვნებზე ძალადობა ჩვენ არავინ არა ვართ იმისგან დაზღვეული ხვალ ჩვენზე არ ეხმარენ ძალას და ჩვენ ყოველას მოუთხოვთ რომ დადგნენ ჩვენთან ერთად ჩავკიდოთ ერთმანეთს ხელები და შიშველი ხელებით ვებრძოლოთ ძალადობას მინდა რომ ქუთაის მოგიწოდოთ ახალგაზრდებო გამოდით ნუგეშინია ჩვენ ერთად ვართ და თუ კი ერთად ვიქნებით ჩვენ არ ვართ არცეთი პოლიტიკური ორგანიზაციის წარმომადგენელი და არც არასამთავრობო ჩვენ ვართ სუფთა ქართველები სუფთა ახალგაზრდები ქუთაისლები და გთხოვთ ყოველას მოგიწოდოთ ჩვენ გვერდში დაადეკით რადგან სისტემა უკვე კარს და უნდა დაინგრეს ეს სისტემა ჩვენ შევეუერთდებით ამ ძალადობას და ვფიქრობთ რომ ყველა უნდა დადგეს ხელი ქუთაისელი ყველა სტუდენტები და უნდა დაგუჭიროს მხარი და არა ძალადობას